ბოლომდე მიიტანე, ეგრე. კიდევ ერთხელ მიდი. ვარჯიშზე ნებისმიერ ამინჩი კვირაში 3-ჯერ დადიან. მწვრთნელს უჯერებენ და ილეთებს მონდომებით ასრულებენ. აბა გამოიცანით სპორტის რომელი სახეობით არიან გატაცებული ეს ბავშვები. მე 8-ში დავდივარ. რამდენი ხანი? სექტემბერში შემოვარდი. ციგრა შემოხვედი აუზში არ ყოფილ ხარ. ჯერ არა. მაგრამ იმედია მალე ჩავალთ. წყალში შესასვლელად მოსამზადებელი პერიოდი სოფოსათის 9 თვე გაგრძელდება. 15 წელია ქუთაისის საცურაო აუზს მხოლოდ ზაფხულობით ავსებენ და ისიც მხოლოდ ეგრეთ წოდებულ ლიაგუშატნიკს. ზამთარში მწვრთნელები ცნობილ ანეკდოტს იხსენებენ და იმედოვნებენ, რომ თუ კარგად მოიქცევიან, ადგილობრივი ხელისუფლება წყალს აუზში მალე ჩაუსხამს და გათბობას უზრუნველყოფს. თუმცა როგორც აღმოჩნდა, ასეთი პერსპექტივა ჯერჯერობით საკმაოდ ბუნდოვანია. ჩვენი პრეზიდენტმა მე მგონი არ იცის ეს როგორ მდგომარეობაში ვასწავლით ჩვენ ცურად ცარიელ ბასეინში ზაფხულობით და გაყინულ დარბაზში. მიდის მუშაობა იმასთან დაკავშირებით, რომ ქუთაისს ჰქონდეს ისეთივე კეთილმოწყობილი საცურაო აუზი, როგორებიც არის სამტრედიასა და ჭიათურაში. კონკრეტულად ნახოთ, მიდის მუშაობა ამ საკითხებთან დაკავშირებით. 10 წლის დათო ცურვაზე მეორე წელია დადის. ზაფხულში მზის სხივებით გამთბარ წყალში ცურვა ისწავლა და დაიმახსოვრა. მომავალ ზაფხულამდე გაყინულ დარბაზში ცოდნას ამყარებს. ზამთარში წყალი არ აქვს. რატო არ აქვს რას? თბილი წყალი გვინდა ჩვენ. დათოს გარდა ვირტუალურ ცურვაზე 165 ბავშვი დადის. პარადოქსია, მაგრამ ცარიელი აუზის მიუხედავად ქუთაისის სპორტული სკოლა მოსწავლეების ნაკლებობას არ განიცდის. უფრო მეტიც, საქართველოს ჩემპიონატზე თბილისში ამ დღეებში ძალებს ერთი ქუთაისელი წყალში ცურვას მონატრებული მოცურავე მოსინჯავს. სპორტის ამ სახეობის ძველი ლომები აქაური ცურვის საამაყო წარსულს იხსენებენ და სამტრედიელების ახალი თეთრი საცურაო აუზის თეთრი შურით შურთ. აქ გაიზარდნენ ოლიმპიური თამაშების ჩემპიონები ჩიქვანაია, ჩუმახიძე, გიორგაძე, მოცურავე გერასიმოვა, სინქრონული მოცურავეები. ქუთაისელ მშობლებს შვილების განსაკუთრებულ ნიჭიერებაში ეჭვი არ ეპარებათ და ბავშვები წლების მანძილზე უწყლო ცურვაზე დაჰყავთ. 3 წელია უკვე დავდივართ და ყოველ წელიწადს მოვდივართ იმ იმედით, რომ ვიღაცა მოაქცევს ყურადღებას ამ აუზს. მიუხედავად ჩვენი აუზის დირექციის ბევრი მცდელობისა, არავინ ყურადღება არ მოაქცია და ეს ბავშვები ცაში არიან გამოკიდებულები. რით განსხვავდება ქუთაისელი ბავშვი სამყაროს დანარჩენი ბავშვებისაგან? პასუხი მარტივია. მხოლოდ მას შეუძლია ცურვა ხმელეთზე ისწავლოს.